ასე ამ უფლებანამცველები კადრებს, რომელშიც 5 წლის ბავშვი საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში ალკოჰოლს ასმევენ. რამდენიმე ჭიქის მიღების შემდეგ ცირეწლოვანი ცუდად ხდება. დაიწყება თუ არა ფაქტზე გამოძიება და რა რეაგირება უნდა მოყვეს მსგავს შემთხვევებს შესაბამისი უწყებების მხრიდან. პარალელურად ირკვევა, რომ სტატისტიკა საგანგაშოა და კლინიკებში ალკოჰოლური ინტოქსიკაციით ბავშვები ხშირად მიყავთ. თამარ ხობულაშვილი მუშაობდა თემაზე, ის ახალი ამბების სტუდიიდან ჩაგორთება პირდაპირ ეთერში. თამარ, მე მაინტერესებს, რას აცხადებენ კლინიკებში? ხდება თუ არა მსგავს შემთხვევებზე რეაგირება შესაბამისი უწყებების მხრიდან? თამარ, ჩვენ ვსაუბრეთ როგორც თბილისში, ისე ბათუმში ყოფ მედიკოსებს, რომლებმაც აღნიშნეს, რომ ესეთი ფაქტები საკმაოდ ხშირია და ხშირად აკითხავენ მათ, შეიძლება ითქვას, მთვრალი, მცირეწლოვნები, ბავშვები, რომლებიც მშობლებს მოყავთ. თუმცა ისინი ამბობენ, რომ ზოგადად ეს არის დამოკიდებული მშობლის დაავადებაზე, თუმცა პირად საუბრებში აქვე აცხადებენ, რომ ზოგადად ეს არის მავნე ტრადიცია, რომელსაც მშობლები ხშირად მიმართავენ და სასმელს ასინჯინებენ ბავშვებს. ამ ეტაპზე უცნობია, დაიწყება თუ არა ზოგადად ამ ფაქტზე მოკვლევა. ჩვენ ვერ მივიღეთ კონკრეტული განცხადებები და კონკრეტული განმარტებები იმ უწყებებისგან, რომ სადაც ეს ამ ფაქტის დაკვირვება კონკრეტულად ავალია. ვიდეო, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა, ერთ-ერთ სოფელში აღდგომის დღესასწაულზეა გადაღებული. ზრდასრული მამაკაცების გარემოცვაში მყოფი მცირეწლოვანი ბავშვი ღვინით სავსე სამჭე ქასვამს და სადღეგრძელოსაც ამბობს. გადაღებული ვიდეოს მიხედვით ირკვევა ისიც, რომ მცირეწლოვანი ალკოჰოლით მოიწამლა. ირკვევა, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც მშობლის დაუდევრობით თუ შეცდომით მცირეწლოვანი ბავშვის ალკოჰოლური სასმლით ინტოქსიკაცია ხდება. ბავშვთა საავადმყოფოებში ამბობენ, რომ მსგავსი შემთხვევები ხშირია. ფსიქოლოგები კი პრობლემას მშობლებში ხედავენ და ამბობენ, რომ ეს ქართული სუფრის დამახინჯებული ტრადიციაა. ქონია ხოლმე პრაქტიკაში, მოუყვანიათ ალკოჰოლური ინტოქსიკაცია ბავშვები 4 წლის და ზემოთ, უფრო მცირე ასაკისაც. ალკოჰოლი იწვევს ნეიროტოქსიურ მოქმედებას, იწვევს სისხლძარღვებზე, გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე უარყოფით ქმედებას და პირველ რიგში ფსიქოტროპული მოქმედება. ბავშვთა ასაკში ალკოჰოლური თრობა შეიძლება ფატალურ შედეგამდეც მივიდეს. ჩვენ პაციენტები, რა თქმა უნდა, ხოლია და ძიმეთ წასულა ეს ალკოჰოლური ინტოქსიკაციები, ბევრი ძალისხმევა დაგჭირდა, რომ ნორმალურ მდგომარეობაში დაუბრუნდა პაციენტი. თავის ტვინი, რომელსაც შესაძლებელია შეუქცევადი პროცესებიც კი დაიწყოს. ანუ მოხდეს ისეთი ინტოქსიკაცია, რომლიდან გამოყვანაც გახდეს ძალიან რთული. აი ხა ჩვენაც ვნახეთ, ეს არის ცოტა სახიფათო, ჩემი აზრით. ეს არ არის ქართული ტრადიცია და ეს არ არის ქრისტიანული ტრადიცია. მავნე ზეგავლენისგან არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საქართველოს კანონში ჩანაწერი არსებობს. ამ რეგულაციის მიხედვით პირი, რომელიც ძალადობს, ჯარიმით ისჯება. უფლებადამცველები ამბობენ, რომ შემთხვევა ბავშვზე ძალადობის ერთ-ერთი ფორმაა და ფაქტით ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური სამსახური უნდა დაინტერესდეს. საზოგადოების ცნობიერების ამაღლების საჭიროებაზე საუბრობს განათლების ყოფილი მინისტრიც. არავინ არ უნდა დავიშოროთ, ალბათ ძალღონე, რომ თასათანადოდ მიცეთ ინფორმაცია და დავაკვალიანოთ ის მშობლები, რამდენად ზიანის მომტანი შეიძლება იყოს ასეთი, არ ვიცი რა დავარქვა, ეს უყურადღებობა, არცოდნა, ზუსტი პასუხი მართალი გითხრათ ამაზე არ მაქვს. აქ ჩვენ ვხედავთ ერთის მხრივ განათლების ნაკლებობას, მეორის მხრივ სახელმწიფოს მხრიდან კონტროლის ნაკლებობას იმაზე, რომ შობელმა ბოროტად არ გამოიყენოს თავისი უფლება და ინდივიდუალურ შემთხვევაში სახელმწიფო სამწუხაროდ არ ერევა. დაიწყება თუ არა მოკვლევა სოციალურ ქსელში გავრცელებული ვიდეო მასალის საფუძველზე, ამ ეტაპისთვის უცნობია. დღეს სოციალურ სამსახურში მომხდარ ფაქტზე კომენტარი არ გააკეთეს. განცხადების გაკეთებისგან თავი შეიკავეს შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. ვინ დაიცავს მცირეწლოვანი ბავშვის უფლებებს? ჩვენ ამ კითხვით დღეს სახალხო დამცველის აპარატსაც მიმართეთ. ომბუდსმენის აპარატში გვითხრეს, რომ ისინი ფაქტის შესწავლას დაიწყებენ. დიდი მადლობა, თამარ ქობულაშვილი საუბრობდა ახალი ამბების პირდაპირ ეთერში.